მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გუშინდელისგან განსხვავებით ჩვენ დღეს მხოლოდ ერთ სიახლეს წარმოგიდგენთ. მაგრამ ეს ჩვენი საზრით არის საკმაოდ რევოლუციური სიახლე ქართულ საბანკო და სატელეკომუნიკაციო სექტორებში. ეს არის მართის და ლიბერტი ბანკის ერთობლივი პროექტი, რომელიც უაღრესად ხელმისაწვდომს ხდის საბანკო მომსახურებას მობილური ტელეფონიდან. თანაც ხაზს უსვამ, რომ ნებისმიერი მობილური ტელეფონი. ანუ თქვენ ცადია მოგეხსენებათ და დაწონებული ვარ, ზოგიერთ თქვენგანი კლიენტიც კი არის. რამდენიმე ქართულ ბანკს უკვე, მათ შორის ჩვენ, გვაქვს მობილური აპლიკაციები, ბანკინგ აპლიკაციები, მაგრამ აქ არის ერთი ნიუანსი. ეს აპლიკაციები მუშაობს მხოლოდ ძვირადღირებულ ეპიწოდებულ სმარტფონებს. ანუ iPhone-ზე, Android-ის სისტემის სმარტფონებზე. ეს არის ქართული მობილური ბაზრის, ალბათ დევიდმა უკეთ იცის, მაგრამ თქვათ 20% მეტი არა. ყველა სხვა მოდელის ტელეფონზე გასაგებია, რომ smartphone აპლიკაცია არ მუშაობს. აი ეს პროდუქტი, რომელიც ჩვენ ერთობლივად შექმნით მარტიმ და ლიბერტი ბანკმა, ეს პროდუქტი მუშაობს ყველა მობილურ ტელეფონზე. რაც არ უნდა ძველი, რაც არ უნდა იაფიანი მოდელი იყოს, ანუ ეს არის ყველაზე დემოკრატიული ალტერნატივა მობილური ტელეფონის მფლობელისათვის, რომელიც მარტის აბონენტია და რომელსაც აქვს ან აიღებს ან გასმის უბრალოდ სმარტივი ანგარიშს, რომ გამოიყენოს მოხერხებულად და მარტივად. და ახლა 20 წუთში დემოსაც გიჩვენებთ მისი მობილური ტელეფონი იმისათვის, რომ მართოს თავისი ანგარიში, აწარმოოს გადახდები, გადაურისხოს ფული სხვას, მიიღოს ფული სხვა აბონენტისაგან და ასე შემდეგ. აი სულ ეს არის ალბათ შესავალი. მე ახლა დევიდლის თხოვ, რომ მანაც ერთი ორი სიტყვით მოგმართოს და მე ჩვენი კოლეგები ამის დემონსტრაციას ჩაატარებენ. დევიდი. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მაქტიკომი არის ტელეკომუნიკაციის ლიდერ საქართველოში და ლიბერტი ბანკი ეს არის ლიდერ საბანკო სეგმენტში. მე გამოყოფილი ვარ იმიტომ, რომ ჩვენ გავაკეთეთ ერთად ახალი კომპუტული პროდუქტი ჩვენი აბონენტებისთვის. დიდი მადლობა. მადლობ დეივიდ. მალე ჩემზე კარგი ქართული თალაპარაკდება. დეივიდ დაწუნებული ვარ, ისე პროგრესირებს მისი ქართული დათო. იქნებ გვიჩვენო, როგორ მუშაობს აპლიკაცია. მიკროფონი ჭირდება ალბათ რაღაცა. ეს არ მოწდება აქამდე. მე მგონი მოწდება. მოდი აქეთან მომისი. ეს არ მოწდება. მაშინ ეს მოწდება. ორ დინამიკთან ახლოს. ხო. ანუ ეს უდა პარაფანა შერო არ დაგები. ანუ როგორც ქედავთ, აქ არის ტელეფონის მენიჩურები, ანუ ეკრანზე ჩემი ტელეფონი. იმის რო შევიდე smartface menu-ში, უნდა ვკლიკო ვარსკვლავი 3-5-იანი დიეზი და ოკეი. დარეკვის გზა გავხსნათ. ანუ როგორც ხედავთ, აქ გამოჩნდა თავი menu, სადაც შეგვიძლია თქვა ჩემი smartface balance-ის შემოწმება. მოდი შევამოწმოთ. აქ უნდა ვიჩიო რომელიც smartface მინდა, აქ ამოკეთავ ორი smartface გუგული, თქვა მეორე smartface-ის balance-ის შემოწმება მინდა. და ხედავთ, მე მაქვს 26 ლარ ბალანსი, ხო? და ხედავთ სისტრაფეს აპლიკაციისთან, მომენტალურად დაუბრუნდა პასუხი. თქვათ. ასევე შესაძლებელი არის ჩემი მობილური ბალანსის ან სხვისი მარტის მობილური ბალანსის შევსება. და ეს დაამოსახერხებოდა, იმიტომ რომ ამისთვის არ არის საჭირო ამ დამატებით სხვა მოწყობილობა, პირდაპირ მობილური ტელეფონიდან შეიძლება მომი წაკეთება. ან ამისთვის უნდა ვიჩიო მესამე პუნქტი მენიუში. აუჩიო საკუთარი ბალანსი შევსება რომ მინდა, პირველი პუნქტი. აუჩიო რომ მოისმართებდა. და მივიდოდ ამ და. თქვათ, მინდა რომ 5 ლარი შევსო ბალანსი.
და დაუდასტურა ოპერაცია. ანუ ოპერაცია განხორციელდა და ცოტა ხანში მოვიდა ესენა შეთქმულება, რომ ჩემი ბალანსი შეძლო და უტევით მოკეთდა. შეიძლება დავუდოთ ეს პირველი სამი. მანამდე რაღაც სხვა ფუნქცია იქნებოდა შეთქმული. აი, აგი მოვიდა კიდევაც. აი, ესენა შეთქმულება მოვიდა. ჩემი ბალანსი შეიძლება ხუთი ჩვენ ოპერაციონ ერთ მომენტში ასევე შესაძლებელია რამდენიმე ხარჯის გადარიცხვა სხვა ფონდთან როგორც მეგობართან როგორც მოსაზრება სამართლებრივ შესაძლებელია მეგობრებში დამატება ფონდების ასევე ნებისმიერ სხვა ფონდთან ამასაც უნდა უჩიოთ მეორე ფონდის მენიუში გადავიჩიოთ მეგობართან აუჩიო რომელიც მარტივია გადავიცხო. და თქვა თავი ბატონო ვადოთ გადავიცხო და ახლა მაგისნიკი არის ლიბერტი. მადლობთ. და მეც მომივიდა უკვე SMS-ი, რომ თქვენ მიიღეთ ჩარიცხვა ორი ვარი, Smart-ები და Ninja, ანუ ეს მისი ნიკი ეგრეთ წოდებული. ანუ ნახეთ რა სისწრაფით განხორციელდა ოპერაცია. ანუ ეს SMS-ი მომივიდა მე რომ მე დამატებით გავარდანოთ ახლა. ასე შესაძლებელი არის თქვა, როგორც მოგესალმება Smart-ზე არის Smart-ის ქალაქის შეძლებობა, ანუ მე შეგვიძლია ჩემ პროვაიდერი დავაჯგუფო ეს ქალაქაში და შესაძლებელი არის ამ ქალაქის დაავადებების დაფარვა. ანუ აქ ჩანს ეს ყველა სამართლის ქალაქა, რომელიც მე შეფერილი, ნუ გაბერანც ეს ეს შეშიმშიმაკეთ, ნუ ბევრ ქალაქა შეფერილი, როგორც ეს user smart maximum audience სამყაროში შეფერილი. მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება დაახლოებით იქნება იმისი ინტერნეტიდან. თქვა, აი utility-ის არის. და სადაც მოგ დაუდებები. ანუ ეს აბოტლო დაუდებები ყველა პროვაიდერთან და როგორც ხედავ 78 ლარი არის. ეს დათო მაკალათაში რამდენი პროვაიდერი ქოს და რა პროვაიდერები. ანუ აქ მაქვს მე შუქი, გაზი, ინტერნეტი და დასუფთავება, ანუ ყველა მომნელებელი ასახათი რაც არის, გადასახდელია. და თქვენ ნახეთ რამ ისიერად გადაამოწმა და გადათვალა ბალანსი თან ამ ხუთივესი ერთად გასუსვა რა. ანუ კალათის მუღამი და ასე თქვა მთელი მომხიბლელობა მაგაშია, ხიბლი, მადლობთ, რომ ეგრევე გადაუთვალა და ერთიანად იხდის და არ ჭირდება არაფრის შეყვანა აი თავის საბონემტო ნომრის და მithumetes მისამართის და ასე შემდეგ. და ბოლოს, ანუ რაც საინტერესო ყველაზე ის რომ ეს მენიუ არ ჩართული ყველა მომხმარებელზე, ანუ არაფერ სმარტივის უზერებზე. ყველა მარტის აბონენტზე. ყველა მარტის აბონენტზე შესაძლებელია თუ თქვენ არ გაქვთ სმარტივი ბარათი, მაგრამ ხართ მარტის აბონენტი, თქვენ შეგიძლიათ დაარეზერვოთ თქვენი სმარტივის ნიკი. ამისთვის უნდა დააჭიროთ ოქტომბრის შემდეგი, ანუ შემდეგი მოკლედ ახდეთ. და სმარტივის ნიკი დაარეზერვა და შეიძლება შეგიძლიათ დაარეზერვოთ თქვენი საცურველი სმარტივის ნიკი. იმისთვის რომ შემდეგ გააგრძელოთ რეგისტრაცია ვებსაიტზე ან მოყვიდეთ ჩვენ ფილიალში და უკვე კონკრეტულად თქვენი მოაზენები და აიროთ მაგებარ. რის შემდეგაც შეძლებთ ამ პროდუქტის მარეგვას, ანუ ეს ახლა ხელმისაწვდომია მარტის ყველა აბონენტისთვის საქართველოში და ეს დევიდი უფრო გვეტყვის რამდენია, მაგრამ მილიონი ადამიანი მაინც არის. გამოგიგზავნე ფული. ტელეფონისთვის. კი ბატონო, აი ეს არის ჩვენი დღევანდელი სიახლე, რა მეკითხები თუ გაქვთ? მომსახურება არის უფასო. ესე იგი, მომსახურების საკომისიო არ არსებობს, ყოველდღიური და
ბალანსის შევსება არის უფასო, ხოლო კალათის დავალებების გადახდა, ნახეთ 78 ლარი ფონდის დავალება, მაგის დავალებების გადახდა 20 ლარი. ამოთ კალათით გადახდაზე ეს რა უკვე კალათით გადახდაზე არის ლაპარაკი. ანუ კალათა შეიძლება 7 პროვაიდერი იყოს, თუ სტანდარტული სმარტივია, ანუ 7 ის კომუნალური გადასახადის ჯამური ასე ვთქვათ ფი არის 20 თეთრი, ბევრად უფრო იაფი ვიდრე ნებისმიერ სხვა არში. კიდე რამე კითხები ხომ არ გაქვთ? კი ბატონო, კარგი, დიდი მადლობა, უკაცრავად კიდე ერთხელ რომ გალობინეთ და გირჩევთ გამოიყენოთ ეს პროდუქტი. საკმაოდ რევოლუციური სერვისია, ეს არის ერთობლივი პროდუქტი, მარკეტინგ პროცესების დავაკეთე. და ის გულისხმობს ნებისმიერი მობილური ტელეფონიდან მარტივად მოხერხებულად სმარტივი ანუ ანგარიშის სმარტფონს, გადასაზრდელის გადახდას, ჯულის გადალისვას სხვა ადამიანებთან მარტივის მიღებას, მობილური ბალანსის შევსებას, შეიძლება ადამიანებს რატომ არ მოსიახლე, ჩვენ და კიდევ ამერება მობილური აპლიკაციების გამარტა, რომ მობილური აპლიკაციები არის მხოლოდ ძალიან ინტერაქტიული მაგალი კლასის ზედმეტობებია iPhone-ის და Android-ის. ეს არის ალბათ მაქსიმუმ 20% საქართველოს ბაზაზე. ხოლო iOS პროდუქტი, რომელიც სხვა ტექნოლოგიებია, iOS-ის მიუხედავად იმისა, თუ რა მობილური ტელეფონს მოაქვს, რასაც იაპიანი ტელეფონი მოაქვს, რასაც ეს პროდუქტი შეიძლება შეიძლება ამდენად ეს არის ზედმეტობა ყველაზე დემოკრატიული ალტერნატივა ადამიანისთვის ამ შემთხვევაში მარტივი ყველა ამბების ვისაც უნდა ლოვენი ახლა ნომობა ბალში იქნება ძალიან ძალიან მეტი ლოვენი აბიგენ ფისტრის მაგტიკომ არის ტელეკომუნიკაციის ლიდერი საკუთარ გალოში და ლიბერტი ბანკ ეს არის ლიდერ საბანკო სექტორში მე გამოყოფილი ვარ იმიტომ რომ თქვენ გავაკეთეთ ერთად ახალი კომპორტული პროდუქტი ჩვენი აბიგენ ფისტრის მადლობა.